მოგესალმებით, მეგობრებო. Dar მომნატრები ხართ ეხლა რაიონი და კახეთიდან მოვდივარ, კახეთში მქონდა შეხვედრები და ერთი ფრაზა გამახსენდა ამას წინ ბატონმა პრემიერ-მინისტრმა ასეთი რამე ბრძანა, რომ აიო ეხლაო დამთავრდებაო კიდევ კოაბიტაციაო და მერეო გეშველებათო. ერთი წელი ვიცხოვრეთ იმ ციკლით, რომ დამთავრდებოდა კოაბიტაცია და ანუ მიშა სააკაშვილი პრეზიდენტი აღარ იქნებოდა და ეს ერთი წელი კოაბიტაცია ვჭამეთ. ეხლა დაიწყო მეორე ციკლი და რაიონებში თბილისში იძახიან, რომ აი ხა უგულავას მოვაშორეთ და მე ხა 6 თვე უკვე აღარა ვარ იცით მერი, მაგრამ ობიექტურად უნდა ითქვას, რომ სწორედ ის გუნდი, რომელიც დარჩა იქ, რომელსაც ცოდნა და კომპეტენცია და გამოცდილება აქვს, იმის ხარჯზე არის, სწორედ გამგეობაში იქნება თუ მერიაში, იმის ხარჯზე არის, რომ კიდე რაღაცები კეთდება და თქვენ კიდევ დაინახეთ რა ხელა წინააღმდეგობა იყო თითოეულ ადამიანის დახმარებაზე საკრებულოს გავს, სადაც მიტაცებული ჰქონდათ უმრავლესობა. ხშირად ბოლო არგუმენტი, რომელიც ამ მთავრობას დარჩა, არის ის, რომ აი ისე ვიმეორებ, აი წყალწაღებული ხავს რო ეჭიდება, დაახლოებით ესეთი არგუმენტია. აი ეხლა მოვალთ ჩვენ ასევე თქვა თბილისის ხელისუფლებაში, ადგილობრივ ხელისუფლებებში, სხვადასხვა რაიონებში და მერე უკვე დავიწყებთ სრულფასოვნად მუშაობას. ამით ისინი გვეუბნებიან ორ რაღაცას. ერთი, რომ ქვეყანაში თუ მარტო ერთი პარტიაა, მარტო მაშინ შეიძლება საქმე გაკეთდეს და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დომინირებდით ყველა რაიონში, ჩვენ არასდროს არ გვითქვავს, რომ ოპოზიცია გვიშლის ხელს და ოპოზიციის გამო ვერ ვაკეთებთ რაღაცას და მეორე ესე კი იმას ნიშნავს, რომ მარტო საქართველოში შეიძლება ის რამე გაკეთდეს, თუ ერთპარტიული სისტემა იქნება. ხა ეს არ ამგონი, რომ თბილისში რაიონში არ ვიცი, მაგრამ თბილისში არ ამგონი, რომ ამ არგუმენტმა ვინმეზე იმუშაოს. იმიტომ რომ მარტივ რამეს გეტყვით. 2013 წელს ამ მთავრობამ 128 მილიონი ლარი დახარჯა საკუთარ პრემიერზე. რომ არ ყოფილიყო ოპოზიცია, რომელსაც ხელი მიუწვდება ინფორმაციაზე, რომელსაც ხელი მიუწვდება ტელევიზიამდე, რომ მიიტანოს და საზოგადოებამდე მიეტანა ეს ამბავი. ბოდიში, მაგრამ აი ამას ვინმე გვეტყოდა? წელსაც იგივეს გაიმეორებდა ეს მთავრობა, ისე რომ აბსოლუტურად დაუჯელი იქნებოდა. ვინმე იტყოდა იმას, რომ ვიღაც ბუნტურიძემ თუ ვიღაც დარბაისელმა 40,000 ლარი ერთ თვეში აიღო პრემია. სოფლიოს არც ერთ საჯარო სამსახურში ამხელა პრემია არ გაცემულა არასდროს. და რომ არა ოპოზიცია, ხომ? ვინ იტყოდა ამას და ვინ მიიტანდა ამას საზოგადოებამდე? არავინ. ამიტომ ჩვენი ამოცანა არის რამდენიმე. ადგილობრივ არჩევნებზე არ იცვლება ხელისუფლება და რახან საზოგადოებამ აირჩია ივანიშვილი, მაშინ ივანიშვილმა კეთილი ინებოს და ის დაპირებები ბოლომდე შეასრულოს. მაგრამ ჩვენ ვხედავთ სხვა რამეს. სად არის ივანიშვილი? არ არის. წავიდა. ვინმე ღარიბაშვილი აირჩია, უსუფაშვილი აირჩია თუ ვინ აირჩია? ხალხმა აირჩია ის, ხო? თუ აირჩია, კეთილი უნდა ინებოს და უნდა მართოს. და შეასრულოს ის დაპირებები, რა დაპირებებიც მან გაცა საზოგადოების წინაშე. მაგრამ ჩვენ ახლა ამ წუთას ვართ, მთელი საზოგადოება მნიშვნელობა არ აქვს, ვინ რომელ პარტიას უჭერს ხაზს. საზოგადოება არის მოტყუებული, იმიტომ რომ ვინც აირჩიეს, ის დაიმალა. და ხელში შეაჩენს ეს ადამიანი, რომელმაც პირდაპირ მნიშვნელობით საერთოდ არის, აი მარტიშკა სლიმონკაია. ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. მისი ერთადერთი ღირსება არის ის, რომ მას ერთ სიტყვით ესმის ივანიშვილის დავალებების და ფაქტია, რომ ჩვენ ახლა ამ წუთას რომც მოგინდეს პასუხი ვინმეს მოთხოვო, ვერ მოთხოვ, იმიტომ რომ ეს ხალხი არ აგირჩევია. და ვინც აირჩიეთ, ის არ არსებობს, წავიდა. იმან შეინარჩუნა მარტო ძალაუფლება. ვინ დაიჭირონ, ვინ გავსკვანჩონ, ამ თემაზე აქვს მას თავარი უფლებამოსილება. მაგრამ პენსია რომ უნდა გაეზარდა და 2014 წელი, პირველი წელია 2004 წლის მერე ამოიღეთ სტატისტიკა და ნახეთ. როცა ერთი თეთრით არ გაზრდილა პენსია. 2014 წელი პირველი წელიწადია, როდესაც ჩვენ უკვე იმაზე სეკვესტრზე დავიწყეთ ლაპარაკი და ამ თვალსაზრისით სერიოზული პრობლემები ექნება ბიუჯეტს. სოციალური დახმარება 30% მოსახლეობის, მათ შორის თბილისში მოუხსნეს და ამის ხარჯზე გაუზარდეს სხვებს და ეუბნებიან, რომ თქვენ სოციალური დახმარება გაგიზარდებთ.
გადით ნახეთ იმდენი ადამიანს აქვს, აი გაუბედურებულ ადამიანს სოციალური დახმარება მოხსნით. ჯანდაცვა ყველას გამოაცხადეს და სინამდვილეში აი მარტივად გეტყვით, ერთ ადამიანს აქვს შესაძლებლობა და აქვს თანხა. მეორე ადამიანს არ აქვს შემოსავალი. და ყველას რო ვითომ ეხმარება სახელმწიფო, რომელიც არ არის მდიდარი სახელმწიფო, ხო იმას ნიშნავს, რომ ვისაც ცოტა აქვს შემოსავალი და ვინც სოციალურად დაუცველია, იმას აკლდება. და იმას ვისაც ფული აქვს, იმას დახმარება არაფერში არ ჭირდება და შედეგად ვიღებთ იმას, რომ ამ პოლიცით ან წახვალდა 2-3 თვე უნდა ელოდო, ან მიიღებ იმას, რომ მაგალითად განფასება აპენდიციტის ოპერაციის არის 1500 ლარი. სახელმწიფო შეფასებული აქვს 500 ლარად. იქიდან 300 ლარს გიხდის 200 შენ უნდა გადაიხადო, მაგრამ ის 1000 ზემოდან შენ უნდა გადაიხადო. გამოდის რომ 1500 ლარიან ოპერაციას მაქსიმუმ 1200 შენ უნდა გადაიხადო და 300 უნდა გადაიხადოს, 300 გადაიხადოს სახელმწიფო, ისიც თუ ჩადგები რიგში და 3 თვე დაელოდები თუ ფეხები არ გავშიკენ.